80 წლის მარტო ხელამოხუცი ქვედა საქარაში დახმარებას ითხოვს. Მეორე საჯარო სკოლიდან დელეგაცია ლიტვის ქალაქ ტაურაგეში გაემგზავრა. Ოთხმოციწლის მარტო ხელამოხუცი დახმარებას ითხოვს ქვედა საქარის მკვიდრმა ცირა გორგაძემ ტელეკომპანია არგოს თავისი გასაჭირის თაობაზე რამდენიმე დღის წინ მომართა. მისი თქმით უკვე მეორე წელია სოციალურად დაუცველი სტატუსი მოუხსნეს. პირველი ჯგუფის ინვალიდმა შვილმკვდარმა ქალმა, რომელიც უმძიმესი დაავადებითა ავა დახმარების მიზნით სოციალურ უწყებებს მიაკითხა, თუმცა მის მცდელობა სამდრომდე შედეგი არ გამოუღია. მომიხსნეს ახლა და ფულები არის მეტი და ზვარდაბლა ვიყავი და ქემაგდე და იქა ის ზვარდაბლის მაშინდე. ახლა მივედი რომ გამიჭირდა. განცხადება არ არის საჭიროიო. იმათ აქ თვითონ ყველაფერი და მიდიო და მივედი მერე და მითხრეს რომ მე საერთოდ ყველას მოუხსნესო და ვიცი ვიცი რა განცხადება მქონდა დაწერილი გევიდა დრუები არ მევიდა. დავარდნილი მოხუცი საშინელ პირობებში 50 კვადრატული მეტრის შენობაში ცხოვრობს. თავის სარჩენად მხოლოდ 180 ლარიანი პენსია გააჩნია, რომელიც მისივე თქმით წამლებშიც არ ყოფნის. მე ბალახს რო წამევედები ვიმტრევი და არავინ არ მყავს, ფაქტი ჯიუტია და ძაღლი რო ძაღლია ისიც აღარ მყავს და ეს ხელი ორჯერ მამწყდა. რატომ მოუმატეს ქულები, რატომ მოუხსნეს სოციალური შემწეობა და რა გახდა ამის მიზეზი? ეს ის მთავარი კითხვებია, რომლითაც ცირა გორგაძემ ზესტაფონის სოციალური მომსახურეობის ცენტრსა და ადგილობრივ მთავრობას არაერთხელ მიმართა. აღნიშნული საკითხის გარკვევას არგოს გადამღები ჯგუფიც შეეცადა. როგორც ზესტაფონის სოციალური მომსახურეობის ცენტრში განგვიმარტეს, ცირა გორგაძე დახმარების მიმღები 2016 წლამდე იყო. გრაფიკით შემოწმების შემდეგ მას დახმარება მოუხსნეს, რადგან მის ოჯახს 67000 სარეიტინგო ქულაზე მეტი აღმოაჩნდა. 2019 წლამდე ცირა გორგაძის ახალი განაცხადი შეტანის უფლება აღარ აქვს. 2016 წლის 1 ნოემბრამდე იყო ქალბატონი ცირა გორგაძე დახმარების მიმღები, შემდეგ მოხდა გრაფიკით გადამოწმება, მთელი რაიონი გადამოწმდა, მათ შორის ცირას ოჯახიც გადამოწმდა, რა თქმა უნდა, და შემდეგ მიიღო 67250 ქულა, რომელიც უკვე თანხის მიმღებად აღარ ითვლებოდა. ამის შემდეგ, ერთი წლის გასვლის შემდეგ, ისევე მოხდა მისი გადამოწმება და 29 მარტს მიენიჭა ისევე მაღალი ქულა 86380 ლარი. მეთოდოლოგიის შესაბამისად, ერთი წლის შემდეგ ისევ შეუძლია ხელახლა მომართოს განყოფილებას და მოხდება ხელახლა გადამოწმება და შეფასება ოჯახის. უკიდურესად გაჭირვებული მოხუცი ერთჯერადი ფულადი დახმარების თხოვნის მიზნით მუნიციპალიტეტის მერიაშიც იმყოფებოდა, სადაც დახმარებას დაპირდნენ, თუმცა ამ დრომდე მას არც ერთჯერადი დახმარება მიუღია. ნახატაძე ყოფილა, რაც მითხარი და თუ აგრეგე ავადმყოფი ხარ ქალბატონო და თუ მასე გიჭირს ფიზიკური მათ მოლარურა და არავინ არ გაგაჩნიაო, დაწერე და მოდი ჩემთანო. შამეიტანე განცხადებაო და მეო რაც საშუალება მექნებაო, ჩვენ უკვე აღარ გვეკუთინისო მაგნაირამე, მარა ერთდროულიო, შემიძლიერო დაგეხმარო. ჩვენი გადამღები ჯგუფი მერიის სოციალური სამსახურის უფროს დაუკავშირდა. როგორც მარინა სუქნიძემ განმარტა, ამ ქალბატონს განცხადებით მისთვის არ მიუმართავს. თუმცა მიმდინარე წელს პროგრამულ ბიუჯეტში მუნიციპალიტეტის შეჭირვებული მოსახლეობის ერთჯერადი დახმარებები გათვალისწინებული აღარ არის. ბიუჯეტში ცვლილება მივიღეთ და ვთქვით მაშინ და გავაჟღერეთ 2017 წლის დეკემბერში, რომ ჩვენის პროექტი და პროგრამა შევქმნით, მაგრამ რაც შეეხება ეხა რატო ვერ მიიღო ამ ადამიანმა და არ მიიღო, ცოტა უხერხულია, განცხადება არა გვაქვს.
ფაქტიურად განცხადების არ შემოტანის საფუძველზე მოკლებული ვართ შესაძლებლობას გავცეთ რაიმე კონკრეტული პასუხი. კიდევ რამდენი ხანი მოუწევს დახმარების ლოდინში და კიდევ რომელ უწყებებს უნდა მიმართოს 80 წლის მარტოხელა უიმედოდ დარჩენილმა მოხუცმა, რათა თავი ირჩინოს ჯერჯერობით არ იცის. Მეორე საჯარო სკოლიდან დელეგაცია ლიტვის ქალაქ ტაურაგეში გაემგზავრა. აღნიშნული ვიზიტი ტაურაგეს დღეებს უკავშირდება, რომელიც 2 ივნისს გაიმართება. ტაურაგეს სკოლა გიმნაზიასთან მეგობრობის ხელშეკრულება მეორე საჯარო სკოლამ 2 წლის წინ გააფორმა, რომელიც დამეგობრებულ სკოლებს შორის სხვადასხვა ღონისძიებების მოწყობას ითვალისწინებს. ტაურაგეს დღეებთან დაკავშირებული ვიზიტის ფარგლებში მეორე სკოლის პედაგოგებს ტრენინგები ჩაუტარდებათ. იგეგმება ასევე ანსამბლი ძმების კონცერტი. 2016 წლის დეკემბერს მეორე საჯარო სკოლამ ხელი მოაწერა ლიტვის ქალაქ ტაურაგეს გიმნაზიასთან შალტინიოსთან, რომელსაც დავმეგობრით. ორჯერ ყავდა სტუმრად აღნიშნული გიმნაზიის დელეგაცია, ჩვენი სკოლის დელეგაცია მიემგზავრება ქალაქ ტაურაგეში, დაქვეითდა ჩვენმა მეგობარმა სკოლამ, გვინდა რომ მიულოცოთ 2 ივნისს ტაურაგეს დღეები, რომელიც დიდ ზეემით აღინიშნება აღნიშნულ ქალაქში. მოხდება გამოსვლების გაზიარება ერთმანეთთან, დაგეგმილი არის ტრენინგები, რომელშიც ჩვენი მასწავლებლები მიიღებენ მონაწილეობას, ჩამოიტანენ სიახლეებს, გაუზერებენ კოლეგებს და ფიქრობ ჩვენი თანამშრომლობა და მეგობრობა გაძლიერდება, ერთმანეთს ხელ შეუწყობთ, სექტემბრისთვის უკვე ველოდებით აღნიშნული ჩვენი მეგობარი სკოლის დელეგაციას ჩვენ სკოლაში. მიწევით მიგზანდებით ჩვენ 4 მასწავლებელი, სადაც გვიტარდება ტრენინგები, მასწავლებლები დაესწრებიან გააკვეთილებს, ნახავთ ქალაქის ღირსშესანიშნავ ადგილებს. გვექნება საქმიანი შეხვედრები ქალაქის მერთან და სხვადასხვა ორგანიზაციის წარმომადგენლებთან, ასე რომ ჩვენი ვიზიტი იქნება ძალიან მხიარული, საქმიანი და საინტერესო. მეორე საჯარო სკოლასთან არსებული ანსამბლი ძმები მიემგზავრება ლიტვის ქალაქ ტაურაგეში. მინდა რომ ეს მოსწავლე ახალგაზრდობა არა მარტო თავის კულტურით, თავის ქართული ხალხური ცეკვით, რაც წინაპარმა დღემდე შემოგვინახა, კიდევ და კიდევ დააგრძელოს ეს ეროვნული ტრადიცია, იმ განათლების კუთხითაც ძალიან დიდი პასუხისმგებლობის საქმეა საკეთებელი. გარდა მეორე საჯარო სკოლის პედაგოგებისა, დელეგაციას მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე და მერიის თანამშრომლებით შეუერთდებიან. უკვე ერთი თვიაზე სტაფონის საგანმანათლებლო რესურს ცენტრში იურისტის თანამდებობა ვაკანტურია. მეოთხე დღეა გამოცხადებულ ვაკანსიაზე კონკურსი მიმდინარეობს. საბუთების მიღება 3 ეტაპად ხორციელდება. პირველ ეტაპზე მოხდება იურისტობის მსურველთა განაცხადების გადარჩევა. მეორე ეტაპზე აპლიკანტი ტესტირებას გაივლის და ბოლოს ჩატარდება გასაუბრება. აღნიშნულ პროცედურებს ადგილობრივ რესურს ცენტრში კომპეტენტური კომისია აწარმოებს. ზესტაფონის რესურს ცენტრის ხელმძღვანელმა აპლიკანტებს აქტიურობისკენ მოუწოდა. განაცხადების მიღება 2 ივნისს დასრულდება. გამოცხადებულია კონკურსი, უკვე მეოთხე დღეა კონკურსი მიმდინარეობს და ბოლო ვადა საბუთების შეტანის არის 2 ივნისს. იურის ვაკანსიის გამოცხადებას უნდა ქონდეს სამუშაო გამოცდილება, იურისტად მუშაობის გამოცდილება არის სასურველი და მთელი რიგი კანონების ცოდნა მოეთხოვება შესაბამისად. ანუ 3 ეტაპად მიმდინარეობს ვაკანსიის შევსება, ეს არის განცხადებების გადარჩევა, ტესტირება, წერითი დავალება და გასაუბრება. ეს ყველაფერი ჩატარდება საგანთო რესურსში, არის კომპეტენტური კომისია, რომელიც გადაწყვეტს ვინ უფრო შეესაბამება მოცემულ ვაკანტურ თანამდებობას.